მოგესალმებით, მაესტროს ახალობებს უყურებთ 12 საათზე და ამავე დროს უსმენთ ტალღაზე FM 94.7 სტუდიაში ხადია ქვათაძე იწყებს მუშაობას. ავღანეთში სამშვიდობო მისიის შესრულებისას კიდევ სამი ქართველი სამხედრო მოსამსახურე დაიღუპა. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით კაპრალები ვალიკო ბერაია, რუსლან მელაძე და პაატა კაჭარავა საბრძოლო მანქანის აფეთქების შედეგად თალიბებთან შეტაკებისას გარდაიცვალნენ. სამივე მათგანი მესამე ქვეითი ბრიგადის 31 მსუბუქი ქვეითი ბატალიონის შემადგენლობაში აისაფის სამშვიდობო მისიის ფარგლებში ჰელმანდის პროვინციაში მსახურობდა. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო მომხდარის გამო მწუხარებას გამოთქვამს. ავღანეთში 2009 წლის ნოემბრის შემდეგ, რაც საქართველო ნატოს აისაფის მისიას შეუერთდა, 15-მდე ჯარისკაცი გარდაიცვალა. 2011 წლის დეკემბერში პარლამენტმა მხარი დაუჭირა პრეზიდენტ სააკაშვილის თხოვნას ავღანეთში ქვეითი კიდევ ერთი ბატალიონის გაგზავნის თაობაზე, რომლებიც დაემატებიან იმ 936 ქართველ ჯარისკაცს, ვინც უკვე მსახურობს ნატოს ეგიდით მიმდინარე აისაფის ოპერაციაში. საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ავღანეთში ქართველი სამხედროების გარდაცვალების გამო მწუხარებას გამოთქვამს და მათ ოჯახებსა და ახლობლებს სამძიმარს უცხადებს. ამის შესახებ პრეზიდენტის ადმინისტრაციის ოფიციალურ ვებგვერდზეა ნათქვამი. ავღანეთიდან ძალიან სამწუხარო ინფორმაცია მოვიდა ჩვენი ბიჭების დაღუპვის შესახებ. ჩემთვის უმძიმესი დარტყმა იმის გათვალისწინებითაც, რომ ორი დღის წინათ ვიყავი მათთან ერთად. საკუთარი თვალით ნახე, როგორი შემართებით და სულისკვეთებითა და თავგანწირვით ასრულებდნენ ისინი მეტად სარისკო დავალებებს. ჩვენი ბიჭები ავღანეთში რისკ ის სრული გაცნობიერებით მუშაობენ და თავი ამაყად ღირსეულად უჭირავთ, რადგან ისინი მათ უწევთ ჩვენ დროშის ქვეშ ბრძოლა, ვუსამძიმრებ მათ ოჯახებს და ვამაყობ, რომ ისინი ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ერს ასეთი თავდადებული ბიჭები ხართ, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა. სანამ ქართული ბატალიონი ამ ბაზაზე განლაგდებოდა, ტერიტორიას თალიბანი აკონტროლებდა. ბაზას შუბანი აფხაზეთის დე-ფაქტო პრეზიდენტ ალექსანდრე ამქვამსკი თავს დაესხნენ. ამის შესახებ სააგენტო აბსნი პრესი იუწყება. თავდასხმა დღის დილით მოხდა, თავად ამქვაბი არ დაშავებულა, ხოლო მისი დაცვის ერთი წევრი გარდაიცვალა. ვრცელდება ინფორმაცია მეორეს გარდაცვალების შესახებაც, თუმცა ეს ვერსია ჯერჯერობით ოფიციალურად არ დასტურდება. თავდასხმა დილის დაახლოებით 8 საათსა და 30 წუთზე გუდაუთას ოხუმის ტრასაზე მოხდა. დეტალებს სააგენტო ინტერფაქსი ავრცელებს. კერძოდ, უშუალოდ ამქვაბის ავტომობილის მიმართულებით სროლის პარალელურად გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, გზაზე, სადაც მისი კორტეჟი მოძრაობდა, რამდენიმე ფუგასი აფეთქდა. აფეთქების შედეგად კორტეჟის ერთ-ერთი ავტომობილი მთლიანად დაიწვა. დე-ფაქტო სამართალდამცველი ორგანოების ინფორმაციით, ამქვაბის ავტომობილს ტყვიამ რქვევიდან და ყუმბარ მტყორცნიდან ესროლდნენ. თავდასხმის ადგილზე სპეციალისტები მუშაობენ, რათა ასაფეთქებელი მოწყობილობის სიმძლავრე განისაზღვროს. მათთან ერთად არიან დე-ფაქტო შინაგან საქმეთა მინისტრი და ასევე გენერალური პროკურორი. თავად ამქვაბი კი სოხუმში სამსახურში იმყოფება და ადასტურებს, რომ თავს უსაფრთხოდ გრძნობს. 2005 წლის შემდეგ ეს მასზე თავდასხმის მეექვსე შემთხვევაა და დღემდე არც ერთი მათგანი არ არის გახსნილი. ოცდაექვსი წლის ნინო მარტოიანის ოჯახი კი ახალი სამშობიერო ცენტრის წინააღმდეგ პროკურატურაში საჩივარს შეიტანს. გვიან ღამით კი ახლობლები ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს შეხვდნენ. ოჯახის წევრებმა მიხეილ დოლიძეს მომხდარის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. ისინი ყველა დამნაშავის დასჯას მოითხოვენ. შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ახალ სამშობიერო ცენტრს კი მომხდარის შემდეგ ლიცენზია შეუჩერდა. შეგახსენებთ, რომ ახალ სამშობიერო ცენტრში 26 წლის ახალგაზრდა ქალბატონი გარდაიცვალა. მისმა მკურნალმა ექიმმა კი თვითმკვლელობას და დაღუპულის ახლობლები მომხდარში ექიმებს ადანაშაულებენ. ნინო მარტოიანის შვილის მდგომარეობა კი სტაბილურია. შვილი იაშვილის კლინიკაში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ რჩება, თუმცა მედიკოსების განმარტებით მის ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება. იაშვილის კლინიკაში კიდევ ერთი მოზარდი მკურნალობს, რომელიც ლაგოდეხიდან გადმოიყვანეს. 12 წლის ბავშვს მანქანამ გადაუარა. თამას ყარაშვილს გზაზე ფეხი დაუცდა. ავტომობილის მძღოლმა კი საჭე ვერ დაიმორჩილა. პაციენტი თბილისში კატასტროფის ცენტრის ჯგუფმა ჩამოიყვანა. ექიმების თქმით, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე კრიტიკულია.
Das dris kham tavari siakhlebi soxumis portshi mqopi kartveli mezghavrebi ki savaravdot qvilis bolos dabrundebian. Gemtmplobeli turkuli kompaniya ki soxumshi 20-amde mezghavrs gagzamnis, romlebits xomalts turkechi dabrundeben. Gatavisuplebis protsesshi turkechi sakartvelos sakonsulo iqo chartuli. Kartveli mezghavrebi daakhobit 10 tvia xomalze mati akhoblebis sanxadebit mzime pirobebshi imqopebian da qutmil anezghavrebas moitkhoven damsakmeblisagan. Საქართველოში დღესვე დაბრუნდებიან ყაზახეთში დითოვლობის გამო გაჩერებული ქართველები. ყაზახეთში საქართველოს საელჩოს ინფორმაციით ქართველი მცხოვრები უსაფრთხო ზონაში იმყოფებიან, გზაკი გახსნილია და მოძრაობა უკვე აღდგენილი. ერთ-ერთ მანქანას ტექნიკური პრობლემები აქვს, რომლის მოგვარების შემთხვევაშიც ქართველები გზას აქტაუსკენ გააგრძელებენ. ისინი აზერბაიჯანის გავლით საქართველოში დაბრუნდებიან. ქართველი მცხოვრები ყაზახეთში რუსეთიდან მოხვდნენ, ისინი ბულგარეთში შუა აზიიდან ტვირთი გადაჰქონდათ. Დამწერლობის ცენტრში კი მოყინვის შედეგად ოპერაციული ჩარევა კიდევ ორ პაციენტს დასჭირდა. ერთ-ერთი მათგანი 75 წლის მარტოხელა ქალბატონია, ის საკუთარ ბინაში მოიყინა. პაციენტს უმწეოს დაზღვევის პოლისი აქვს. 60 წლის მამაკაცი კი დაზღვეული არ არის და ცენტრის ხელმძღვანელობის ინფორმაციით ხარჯებს თბილისის მერია დაფარავს. ასევე ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით ოპერაციული ჩარევა კიდევ 3 პაციენტს დასჭირდება. ამჟამად კლინიკაში 6 პაციენტი მკურნალობს და მათგან ყველაზე ასაკოვანი 78 წლის ქალბატონია. Მოყინვის დიაგნოზით დამწერლობის ცენტრში 6 წლის პაციენტიც მკურნალობდა, თუმცა ის უკვე გაეწერა. Გორის რაიონულმა სასამართლომ დღეს ტინისხედის საჯარო სკოლიდან გათავისუფლებული პედაგოგის მანანა არჩვაძის საქმის განხილვა დაიწყო. არჩვაძე მის გათავისუფლებას უკანონოდ მიიჩნევს და აცხადებს, რომ სკოლის დირექტორმა სამსახურიდან უსაფუძვლოდ დაითხოვა, რასაც პედაგოგის შვილის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებს. მისი შვილი სახალხო კრების მხარდამჭერია. სასამართლოს ხდომაზე ტინისხედის სკოლის დირექტორმა სადა დაესაბუთებინა სასწავლო ნაწილის გათავისუფლება და მიზეზად 3-12 კლასელი დაასახელა, რომლებმაც ატესტატი ვერ მიიღეს. ახალგაზრდა იურისტები აღნიშნავენ, რომ ამ შემთხვევაში კანონის თანახმად სასწავლო ნაწილის ნაცვლად პასუხისმგებლობა სკოლის დირექტორს უნდა დააკისრებოდა. მხარეები 28 თებერვალსელიან, სწორედ ამ დღეს გაირკვევა, რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე. ზოგადი განათლების შესახებ კანონისა და შესაბამისად სკოლის საჯარო სკოლის დებულების თანახმად პერსონალური პასუხისგებლობა ასეთ ტიპის შემთხვევაში საგანმანათლებლო საქმიანობასთან მიმართებაში და საგანმანათლებლო საქმიანობასთან მიმართებაში არის პერსონალური პასუხისგებლობისა დირექტორისა და არა მისი მოადგილისა. შესაბამისად თუნდაც ასეთ შემთხვევაში სკოლას რომ ქონოდა ცუდი შედეგები, განათლების სამინისტრო მოახდენდა შესაბამის რეაგირებას სკოლის დირექტორთან მიმართებაში და არა მოადგილესთან მიმართებაში, როგორც ეს უშუალოდ დირექტორმა განაცხადა და განახორციელა. მე ვიყავი დირექტორის მოადგილე ტინისხედის საჯარო სკოლაში და 29 სექტემბერს გამათავისუფლეს ყოველგვარი საფუძვლის გარეშე. Ну, შემიჩერდა შრომითი ურთიერთობა. Შევიტანე სარჩელი და მიმდინარეობს გამოძიება. სასამართლოს ხდომა დღეს ჩვეულებრივად წარიმართა თავისი კანონზომიერი გეგმის მიხედვით და გადაიდო მომდევნო დღეებისთვის. Ჯონდი ბაღათურია კი სახელმძღვანელოების ფასების ხელოვნურად გაზრდის შესახებ საუბრობს. ფრაქცია ერთობა სამართლიანობისათვის წევრი დღეს ბავშვთა სამყაროს წიგნების მაღაზიას ესტუმრა. მისი განცხადებით, განათლების სამინისტროში მონოპოლისტური კლანი მოქმედებს, რომელიც სახელმძღვანელოებზე ფასებს ხელოვნურად ზრდის და ამ გზით მდიდრდება. სახელმძღვანელოების ფასები მაღაზიებში 10-დან 20 ლარამდე მერყეობს, თუმცა ჯონდი ბაღათურიას განცხადებით მათი თვით ღირებულება 2-3 ლარია. ჩვენ არაერთ გზის მოუწოდეთ გახსოთ განათლების მინისტრს და შეთანხმებაც ჰქონდათ საჯაროდ პირდაპირ პარლამენტის ხდომაზე, რომ შეიქმნებოდა, დაიბეჭდებოდა ერთხელ სახელმწიფო დააბეჭდავდა ამ წიგნებს, სკოლებში შეიქმნებოდა ბიბლიოთეკები, სადაც ბავშვებს ექნებოდა საშუალება, რომ უფროს კლასელის წიგნი უფასოდ გამოიყენოს. ამას არ აკეთებენ იმის გამო, რომ რა თქმა უნდა მაშინ მათ კორუმპირებული შემოსავლები დააკლდებათ. ისრაელში მყოფი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი კი ეკლესიის დელეგაციასთან ერთად დღეს ქალაქ ხოლონში გაემგზავრება, სადაც ისრაელში მცხოვრებ თანამემამულეებს შეხვდება.
ხალკი პატრიარქი ისრაელის კნესეთში მის თავმჯდომარეს გაესაუბრება. შეხვედრის შემდეგ საქართველოს ეკლესიის დელეგაცია სიონის წმინდა მთაზე გაემგზავრება და წმინდა ელია წინასწარმეტყველის საფლავს მოილოცავს. იმავე დღეს საქართველოს ეკლესიის დელეგაცია ჰერცელში მიემგზავრება და ვაშემის მუზეუმს მოინახულებს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ელია მეორე ისრაელში 16 თებერვალს გაემგზავრა და სამშობლოში 25 თებერვალს ბრუნდება. საქართველოსა და ევროკავშირ შორის ასოცირების შეთანხმების მოლაპარაკებების მერვე პლენარული სესია კი დღეს გაიმართება. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის ნინო კალანდაძის ინფორმაციით, ეს არის საქართველო ევროკავშირის დაახლოების ფორმატში მნიშვნელოვანი ტექნიკური მექანიზმი. როგორც კალანდაძემ განმარტა, სესიაზე განიხილება პოლიტიკური დიალოგის რეფორმა, ასევე საგარეო და უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის საკითხები. მხარეები სესიაზე მართლმსაჯულებისა და უსაფრთხოების თემასაც შეეხებიან. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის 2012 წლის თებერვალში გაფორმებული ტექნიკური დახმარების ხელშეკრულების ფარგლებში კი მიმდინარე ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის განვითარების პროგრამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ელექტროგადამცემი ხაზების ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია. ამ პროგრამის ფარგლებში საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის საკუთრებაში არსებული მაღალი ძაბვის გადამცემი ხაზებისა და ინფრასტრუქტურის, კერძოდ კი 220 კილოვატის გადამცემი ხაზების ენაკი 1-ისა და 2-ის რეაბილიტაცია იგეგმება და ამ პროექტისათვის ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტომ დაახლოებით 125 მილიონი სოდენობის გრანტი გამოყო. ჩვენ დღეს ვატარებთ კონფერენციას სენაკი 1-2 ხაზების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. ეს არის დაახლოებით 60 კილომეტრი ხაზის მშენებლობა, ახალი ხაზის მშენებლობა და ორი ქვესადგური წყალტუბოში და მენჩის რეაბილიტაციის სამუშაოების ჩატარება. ეს პროექტი დაახლოებით წელიწადნახევრის განმავლობაში გასტანს და ჩვენ შედეგად ვოქცევთ, რომ დასავლეთ საქართველოში გაცილებით გაუმჯობესდება ელექტრომომარაგება და აგრეთვე ჩვენ უკეთესად შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენი საექსპორტო პოტენციალი. ამ პროექტს ჩვენ ვახორციელებთ USAID-ის დახმარებით. იცით, რომ ამერიკის მთავრობას აქ დაახლოებით 120 მილიონი დოლარი გამოყოფილი საქართველოს ენერგეტიკის დასახმარებლად და ერთ-ერთი კომპონენტი ზუსტად მოიაზრებოდა, რომ სენაკის ხაზების რეაბილიტაცია ყოფილიყო. ეს პროექტი მიზნად ისახავს ელექტროგადამცემი ხაზების რეაბილიტაციას. უნდა გამოცხადდეს კონკურსი, რომლის გამარჯვებული ამ პროექტს განახორციელებს. პროექტის ფარგლებში უნდა გაუმჯობესდეს დასავლეთ საქართველოს ელექტროგადამცემი ხაზები.